დედა რომ მოდის და მოყავს თავისი შვილი პირველად და გაბარებს ხომ შვილს, ეს არის გაბარებს თავის სიცოცხლეს, ხო? ეს არის ძალიან დიდი პასუხისგებლობა და ძალიან დიდი ტვირთი, რომ შენ ყველაფერი უნდა გააკეთო, რომ არ გამოგრჩეს არაფერი. დღე და ღამე ჩემი ტელეფონი ყოველთვის ზათარი უპასუხო, განო ის რაც შემიძლია ტელეფონით ურჩიო, ხომ? პირველი აუცილებელი, რა თქმა უნდა, ჩემი პაციენტებს არასდროს არ უთიშავ ტელეფონს. არის ხოლმე შემთხვევა, თქვა დაკავებული ვარ, პაციენტს ვინჯავ და არ პასუხ, მაგრამ მე თვითონვე ურეკავ მერე, რომ რაიმე სხვა უჭირს ძალიან. ყველაზე ცუდი მომენტია კიდევ, როცა პაციენტის მშობელი ტელეფონზე გირეკავს შეწუხებული და ეს აი როგორ შეგრძნება, ეს თვითონ ცხელი წყალი გადაგასხეს, ეს ნიშნავს, რომ რაღაცა ცუდად არის საქმე და ისე არ მინერვიულია ხოლმე. ჩემი შულების ავატყოფო როგორც ბავშვები სხვეს, იმიტომ რომ სულ ფიქრობ ხოლმე ამ ჩემს შულს ხო უყურებ და ყოველ წუთში ვაკონტროლებ და აი ის შორს რომ არის და და ესა გირეკავს და რაღაცა უჭერს, ის უ სხვანაირი განცდა და სხვანაირი ნერვიულობა.